საქართველოს ხელისუფლების ეს მიდის აქეთ ყველაფერი? იცით, ვერავინ ვერ იტყვის, რომ საუბარი არ არის საჭირო. რა თქმა უნდა, საუბარი საჭიროა და სხვანაირად დიპლომატია საუბარია, მეტი არაფერი არ არის, მაგრამ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რა მოაქ ამას და რატომ უნდა გააგრძელო თუ არა, თუ კი ხედავ, რომ ამ საუბარმა არაფერი მოგიტანა. აქ გიორგი საუბრობდა, რომ არავის ყურები არ დაუხევია რუსეთისთვის, რა დაგვეხმარა დასავლეთი, არავის არაფერი არ ვერ დავეთანხმები აბსოლუტურად გიორგის. რა ძალების აღდგენის კონტექსტში, რომელიც ჩვენ თლიანად გადაბარებული გვაქვს ევროპელებისათვის და ჩვენი მეგობარი სახელმწიფოებისათვის, იმ შედეგს არ გვაძლევს, რას მოლოდინიც გვაქვს. მე გიორგი, გასაგებია, მაგრამ ჩვენ ყველა სხვა ბერკეტი ამ მოქმედო პრობლემებს გვაქვს, სადაც ეს პრობლემები წარმოქმნილია. მე აბსოლუტურად არ მიმაჩნია ეფექტურად და არაფერს არ ველი, არც იმ ვიზიტებისგან, რომელიც უკვე განხორციელდა ცალკეული პოლიტიკური პარტიების მხრიდან, არც დღეს განხორციელებული ვიზიტისგან, ეს აბსოლუტურად არ არის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შემთხვევაში განხორციელებული ხელისუფლებასაც ჰქონდა მცდელობა და სხვათა შორის არა მხოლოდ ამ ხელისუფლებას, ყველა ძინა ხელისუფლებამ. შევარდნაძის ხელისუფლება დაბალანსებული პოლიტიკით იყო ცნობილი. მიხეილ სააკაშვილმა თავდაპირველად მე ძალიან კარგად მახსოვს, დიდი რამბები მიუძღვნა პუტინს, მაგრამ რა მივიღეთ სანაცვლოდ? არაფერი. ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა მივხვდეთ და დავწერთ, რომ უნდა მივხვდეთ და რატო იყო არასწორი თქვენი გადასახედი, ჩემი გადასახედი და არასწორი იყო და თქვენი გადასახედი აღმიდგინე და მე დაგელაპარაკებიო. მიიღო ის არა, არა, მან ძალიან კარგად მახსოვს, ამ როგორ თავიდან არასწორი იყო. რა შეიძლება თქვენს განცხადებას თქვენს განცხადებას, რომ რუსეთი წითელ ხაზებს არ აწესებს, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ და მოგიტანოთ ციტატა. განცხადება მე უბრალოდ გავიმეორე ისაც იმას, რომ რა მიგონია. პუტინმა შეიძლება რაღაცა რიტორიკულად რაღაცა თქვა, თუმცა როგორც კი შეიქმნა კარასინის და აბაშიძის ფორმატი, მაშინა თუ ითქვა, რომ რუსეთი აწესებს წითელ ხაზებს და არავითარი, მოდით პირდაპირ თქვა ამ შემთხვევაში კარასინი ვლადიმიროვიჩი გაცილებით უფრო მეტს ვლადიმიროვიჩი, ასე თქვა, გამხმოვანებელია კარასინი. აქ ორი აზრი არ არის. მან გააკეთა განცხადება. და კიდევ ერთხელ მე მაგის განცხადებიდან გამომდინარე ვასკვნი, რისთვის არის მზადის ქვეყანა. აგრესორი, ოკუპანტი ჩემი ქვეყნის სერიოზული პრობლემების შექმნელი. არ არის მზად იმისთვის, რომ დათმოს რა. პირველი პირი, რასაც აცხადებს, მე იმას უნდა დავეყნო, აბა მე ხوار დამესიზრება იმის, რა ქვია, რას ფიქრობს ახლა იქ ხელმძღვანელობა ან რაღაცა თავდაცვის მინისტრი ან პრეზიდენტი, რასაც აცხადებს და სამჯერო განაცხადა ქართულ ჟურნალისტებს და მე იმას ვეყნობი ამ შემთხვევაში და იმის საფუძველზე ვამბობ, რომ მოდით გამოვიყენოთ ეს და დავიწყოთ მოლაპარაკებები. გიორგი, შეიძლება მე დავასრულო ჩემი აზრი. განაცხადა, რომ მზად არის მოლაპარაკებებისათვის საქართველოს და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, წითელი ხაზი ის გარეში და აკრძალული თემების გარეში. აი ეს არის ის მოწმობა, რომელიც იძლევა საშუალებას. დავიწყოთ. არ გავაკეთებს მაგას. ჩვენ დავზარავდებით კიდე მომავალში. ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ დასაკარგი იცით რამდენი გვაქვს? იცით რამდენი გვაქვს კიდე დასაკარგი? გავიხედოთ სამხრეთით, აღმოსავლეთით და ახეთიკეთ. იცით რამდენი? თუ ასე, თუ ასე გაგზელდება, უარეს მომერობაში მივიო, მივოდა. მე გვიანი იქნება თავში ხელი შემოტყვა, კაცო. კარგი, მე დავასრულებ იცით ჩემას, ძალიან მოკლედ დავასრულებ ჩემას. ეს არის ილუზია. რა თქმა უნდა, ნებისმიერი განცხადების შემდგენ არის პრაქტიკული ქმედებები და მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ რუსეთის მხრიდან პრაქტიკულ ქმედებებში ვხედავთ იმას, რაც დღეს განაცხადა კარასინმა, რომ მათ ნერვებს და ხელს და ზოგადად მათთვის მიუღებელია საქართველოს მხრიდან თავისუფალი საგარეო პოლიტიკის წარმოება, ალიანსის არჩევა სურვილის მიხედვით და რა რჩება ქვეყნის სუვერენიტეტიდან. მე იცით რა, შეიძლება პოლიტიკოსებს აღარ მიმართო, იმიტომ რომ პოლიტიკოსებმა ეს უკვე უნდა იცოდნენ, მაგრამ ახალგაზრდებს, რომლებიც სრულიად გულწრფელად, გიორგი, მაცალე ძალიან გთხოვთ, ახალგაზრდებს, რომლებიც სრულიად გულწრფელად შეიძლება გაჩერდეთ ერთი ილუზორული ნატო საუბრობენ და ქმედებებს ახორციელებენ, მოქმედებენ თავიანთი ქვეყნისთვის. ახალგაზრდებს მინდა უთხრათ, რომ ქვეყნის სუვერენიტეტი ჩემი ძვირფასო მეგობრებო, ერთ-ერთი პირველი, რატომ გვინდა? გვინდა, რომ ჩვენ ვაწარმოოთ ჩვენი დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელსაც რუსეთი გვეუბნება, რომ არა ბატონო, თქვენ უნდა აწარმოოთ ის საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც მე მინდა, და მეორე, ჩვენ გქონდეს ალიანსების თავისუფლად არჩევის უფლება, რაზეც რუსეთი კატეგორიულად გვეუბნება, რომ აი თქვენ ნატოში არ უნდა შეხვიდეთ, იმიტომ რომ ეს ჩემ ინტერესებს ეწინააღმდეგება. თუ ჩვენ გვინდა, რომ სუვერენიტეტის ეს მნიშვნელოვანი ნაწილი დავთმოთ, კი ბატონო, წავიდეთ, ვილაპარაკოთ, ვესაუბროთ, როდესაც აპრიორი ვიცით, რომ რუსეთი ამაზე არ წამოდის. მოგაცხადოთ, ცოტა მოგვიანებით, ბატონებს და თქვენი კომენტარები, ბანო მაჭავარიანი გოლოდოვიჩი საბჭოს მდივნის მოადგილე, მინდა რომ შემოვიყვანო პირდაპირ ეთერში. ბრძანე. გიხსენო ერთი მომენტი, როდესაც 200.000-ზე მეტი ადამიანი